ხალხი რო გეკითხება ჯაბა. აი შეკითხვა რო აქვს რა, რომ აი სათამაშო და კორომზე რა, რო უნდა ატარო სათამაშო და მაგარი ტვინიში მაქვს მაგაზე შეჭმული. ხო, გაქვს შეჭმული, მაგი ვიცი და ერთი მეც შეგიჭამ ეხა ტვინს რო ეს მომენტი როდემდე უნდა მოხდეს? აი ეგ მითხარი გაფიცებ რა, აი როდემდე აი სათამაშო და კორომი როდემდე უნდა ატაროს? სიტყვაზე მოხმარება. ხო. აი მაინტერესებს რა, მაგი მართლა მაინტერესებს. რავი, ატარე შენი რამე დის რო. ხო, მაგრამ აი როდემდე გეკითხები, აი როდემდე. ერთი ანეკდოტი არ გინდა მაგას მოგიტყვი? აბა მიდი. ერთი მარზინისტი არის რა. უვარგისი მამა. და შვილი ყავს რა. ხო და ცოლი აუმხედრდება რა, ეს ბავშვი 7 წლის არისო უკვე. შენო ბიძიაო დღეს ხვალო წამალში გაიფარებიო და ამბავსო რაღაცა ხო უნდა დაამახსოვრდესო რა. სადმე წაიყვანეო რა. ანუ მოკლედ რა შეტენიც ამბავს და წაიყვანს ეს მამაც იმაში რა ზოოპარკში. შეიყვანს ახლა ზოოპარკში და დაყავს და აი გალეებში აი დაფები არიანო შვილო, აგერო ჟირაფიო, აგერო ბეგემოტიო რაღაც ეს და ეს ბავშვს ახლა აღარ აინტერესებს ეს ცხოველები მოეწყინა რა. მამი მაროჟნი მიყიდეო რა, ნახე ბამბის მაროჟნი არისო ბევრ ყიდის. არა შვილო ეგ ბამბის მაროჟნო ხიმე არისო, თო ღვილს გზა გიშლისო. მარზინისტი მამა შვილს ეუბნება. ნუ ეს ბავშვი ჩამოიღვენთება, ყურებს ჩამოყრის, ან ცოტა სივლი ან კიდე აიო ყურები არიანო, აგერო რაღაცა ჯიხვიო, ნუ არ აინტერესებს ამ ბავშვს ეს ცხოველები. მამა, მამა, აი ნამდვილი ნაყინი იყიდებაო. დე მიყიდეო რა, ნუ არაო შვილო, ან გინდა დაგემართებაო რა, ყელი აქ შუა სიცხეები და ეხლა დედაშენის თავი ვისა აქვსო რა, ნუ კიდე ჩამოყრის ეს ბავშვი ყურებს. აუ ცოტა ხანი კიდე რაღაც ტვინს უჭედავს ამ ბავშვს, ეს ბავშვი დაინახავს იმას, რა ქვია, კარუსელებს რა, ატრაქციონს გეხვეწებიო მამაო რა, დამსვენ მაკატავე, არაო შვილო გული აგერევა, თაბუ დაგეხვევა და მოკლედ ყველაფერზე უარი უშვის რა ბავშვს. და ეს ბავშვი უკვე თავმობეზრებული, მოწყენილი, მაგარი ყურებს ჩამოყრილი გამოდიან რა გამოსასვლელში და მოხუცი ბებო დგას და საწორებზე 20 კაპიკიანი ასაწონები მაგაზე 20 თეთრად წონის რა ყავს რა. ეს მოყავს რა ეს მამას ის და ბავშვი გაჯიუტება, ეს ხელი გაუშეხება რა. მამა წამოდი რატო არ მოდიხარ და ახენებს რა, რა გინდაო? ამწონე მაინც შე დედა ამწონე ამწონე მაინც ეგ. აუ, ხო რაღაცა მაინც ატარე რა ეს სათამაშო. ანუ რას რა გიშლის ხო ხელს რა ატარე რა ეგ თემა.